Mogesalma bici gula, şem garkebo, es aris temu guardze, es ki çem şemdeki video, bolu ramodeni me video şi albat şi am çineudi tai am tetr did lakas, çem smagidaze, an damin axet tai eseti ragatsit xelze, a gulas gaushta ki tva temo xelze rai me xum arkçirs. Xelze sabet nir dara peri arkçirs, magram ramodeni me guerisin, çem ma sponsorma, skype adma gamu guigzauna a eseti şuşizgan tamsadebuli mousepadi. Dat xez guekineba ayamaze saubari. Pirvelad rom gavige saertot amarti arsebobis shesakheb zalyan bevri kitva gamichta, sanam ma kitvebze pasughs gavtsem, patara montaji mogixodet counteris highlightebis da mag videoshi daakhlobit nakhavt tu rogor viqenep mousepads da sleeves ragatkmaunda. Moklet chaujekit, imedia isi amolet. Ai, ესე იგი, შუშის mousepad-ი. Ну, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ეს არ არის ჩაოლებური შუშა. Საიძე მათ უწერიათ, რომ ეს არის tempered glass, ანუ დამუშავებული შუშა არის. სვათაშორის საიტის ლინკი იქნება, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში, გადადით, ნახეთ, მოიძიეთ. Ну, პირველ რიგში დავიწყოთ ზომებით. 50 40 სანტიმეტრზე, ანუ სიმაღლეში არის 40 სანტიმეტრი, სიგანეში არის 50 სანტიმეტრი. გვაქვს ამის ორი ვერსია, დიდი და პატარა ვერსია და თეთრი და შავი ფერებს რაც შეეხება, მაგრამ მათ Instagram-ზე ვნახე რაღაც custom ნახატებითაც, ასე ვთქვათ, ასე რომ შეგიძლიათ მე მგონი რაღაც custom design-იც მოხოდოთ, მაგრამ ჩაოლებრიისგან განსხვავებით სავარაუდოდ ეგ უფრო ცოტა ძვირი დაგიჯდებათ. პირველი კითხვა რაც გამიშთა ამ mousepad-ზე იყო თვითონ ხელის თემა, ანუ როგორ იყენებ ხელს, ну ხელი სიტყვაზე გაგიოფლიან და მერე სად მიდიხარ ხუაზე ხარ. ნაჭრის mousepad-ებისგან განსხვავებით რაღა, მაგრამ ну მაგისთვის არსებობს ეს sleeve-ები. Arsebobs svadasvanaeri sleeve-ebi, ase vtkvat, ikidan gamomdinare tu rogor iqenebt tken khels mousepad-ze. Met mtliani kheli mides mousepad-ze da ese viqeneb khome mouse. Magis gamo mjirdeba eseti gzeli sleeve. Matvis wins mkholod majas iqenebs, ase vtkvat, ai ese vits aris. Matvis ragatkmaunda arsebobs marto kheltatmani egre tsodebuli. Rats shekheba sleeve-ebs maqs ori versiya, erti eseti majamde, ase vtkvat. Da gvaqs ragatkmaunda meore რომელიც არის უკვე თვითონ ესეთი პატარა თითით. გამოყენებაში ეს ბევრად უფრო კომფორტული არის სრეალის თვალსაზრისით, მაგრამ ცოტა შემაწუხებელი არის mouse-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთად ხო ხელი არ მაქვს დადებული mouse-ი უკვე გამერბის. მაგრამ ბევრად უფრო მოხერხებული არის სასრეალო. ასევე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის დამუშავებული შუშა, ჩაოლებრივი შუშისგან განსხვავებით ბევრად უფრო გამძლე არის. შესაბამისად ხელის დარტყმა იქნება თუ ამის მიწაზე დაგდება, სხვათაშორის მაგის ვიდეოებიც უდებთ. მიწაზე აგდებენ და არ წყდება და გათვლილი არის რა თქმა უნდა დარტყმებზე. მთავარი ფუნქცია რა თქმა უნდა ამ mousepad-ის არის mouse-ის სრეალი. Mousepad-ი ძალიან მაგრად ეხმარება mouse სრეალში. აი ახლა რო ავწიოთ ცოტათ, ხო? ესა ეგრევე ჩამოცურდება. ანუ თითქმის არანაირი მოჭიდება mouse არ აქვს. მაგიტომაც ეძახიან ამას Infinity Glide. მე თავიდანვე ნაჭრის mouse-ებიდან დაწყებული ყოველთვის ვცდილობდი, რომ რა შეიძლება სრეალა ზედაპირი ყოფილიყო. მაგრამ გინდა არ გინდა ნაჭრის ზედაპირი მაინც რაღაცა მოჭიდებას და წინააღმდეგობას იწვევს mouse-თან კავშირში. მაგრამ აი ამ mousepad-ის პლუსი ზუსტად მაგაში მდგომარეობს, რომ ისეთი ზედაპირი არის, რომ არანაირი წინააღმდეგობა არ ხდება mouse-ს და შესაბამისად mouse-ი ზედ დასისინებს სრულ ამ სიტყვის და მნიშვნელობით. პირველი შთაბეჭდილებები რაც დამიტოვა ამ mousepad-მა იყო რა თქმა უნდა ის ნაწილი, რომ ანუ მიზერული შესწორებები შეიძლება შეიტანო შენს aim-ში, ასე ვთქვა. მაგრამ ამავდროულად რთული არის, რომ ზუსტად წერტილზე გააჩერო mouse-ი. იმიტომ რომ რო მიცურავს, ანუ დატორმუზების თემა ცოტა უფრო რთული არის. ერთადერთი დისკომფორტი არის ის, რომ ყოველთვის უნდა გამოიყენო აი ეს რაღაცა, როდესაც თამაშობ. ასევე mousepad-ის მინუსი მდგომარეობს იმაში, რომ ძალიან გრძნობიარე არის, ოკეი? ასე რომ ყოველ მოსვლაზე, სანამ მოვალ ხოლმე და სანამ თამაშს დავიწყებ, აი ამ sleeve-ებს ავიღებ და ესე უბრალოდ გადაუსმევ ხოლმე და გავასუფთავებ ყველანაირი მტვრისგან. და მე უკვე ვიკეთებ რა თქმა უნდა თვითონ sleeve-ს. პატარა მტვრის ნამცეციც რო გაიჩითოს mousepad-ზე, ხო?
მაუსში ეგრევე იგრძნობთ. იმის გამო რომ მაუსი ძალიან სუფთად სრიალებს ყველანაირ დაბკოლების გარეშე, ის პატარა ნამცეცები ასე იგრძნობა. Ai ძალიან მაგრად იგრძნობა. თავიდან მეთქი, ნუ რატომ უნდა შემიშალოს მეთქი რაღაც პატარა მტრის ნაწილაკ მახელი მეთქი, მაგრამ რო გავაცურა და ეგეთ ხმა იყო ახლოში, მეთქი ოპა, ეგ არმესი ამონა და ანუ გადავწმინდა რამოდენიმეჯერ და გასუფთავდა. Ასე უნდა გაითვალისწინოთ ის ფაქტი, თუ რა სკეიტები გიყენიათ მაუს. ზოგი შუშის სკეიტებით მოძრაობს, ზოგი რაღაც პლასმასის მატერიალის სკეიტებით მოძრაობს. მე ლოგიტეჩის სტოკი სკეიტები მიყენია და საკმარისი კარგად სრიალებს. რაც შეეხება შუშის სკეიტებს, ვიცი რომ საშიშროებას ქნის იმისა, რომ დაჭყაპნოთ მაუსპადი. მაგრამ სკეიტები ჩოვლებრივი მაუსპადისგან განსხვავებით ბევრად უფრო სწრაფად ცვდება. ასე რომ 2-3 თვეში ერთხელ სავარაუდოდ უნდა გამოცვალოთ ხოლმე სკეიტები მაუს. ეხლა რაც შეეხება თვითონ პლუსებს. Ну, პლუსები რა თქმა უნდა, მდგომარეობს, ჩემ ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ W-დან აქვს სამაგრები, რითაც მაგიდას ეჭდება, ასე რომ არანაირად მაუსპადი არსად არ მიდის, დგას ადგილზე. მეორე პლუსი არის ის, რომ ესთეტიკურად ძალიან ლამაზი და კოხტა არის ჩემი აზრით, თან იმის გამო რომ ამდენი განათება მაქვს გარშემო შუქს კარგად ირეკლავს. მესამე პლუსი რა თქმა უნდა არის ის, რომ ძალიან კარგად დაცურავს მაუსის ზევიდან, ამის გამოცვლა ხშირად არ დაგჭირდება. Ну ეს ისეთი რაღაც არის, რაც ერთხელ იყიდე და გექნება და გექნება, სანამ თვითონ დიზაინი და რაღაც არ ამოგივა ყელში, მანამდე გექნება. ჩოვლებრივი ნაჭრის მაუსპადები კინდა არგინა მაინც უფრო ტვერს იწოვს, უფრო ხშირად ისურება. Ну, ხშირ შემთხვევაში უნდა გარეცხოთ ხოლმე. მე გარეცხავ ცოტა ფერი გაზდის, ცვდება და ხუნდება და ასე შემდეგ. ამას, ну, ვერაფერს ვერ უზავ, რაც არის, უბრალოდ გადაწმინდა ხოლმე სპეციალურ შუშის საწმენდის სითხით და всё, ყველაფერი ხოლმე არის. თუ თქვენ სიტყვაზე მიჩოული ხართ ძალიან რბილ ნაჭრის მაუსპადებს, რაზეც მოჭიდება მაქსიმალური არის, ეს მაუსპადი არ გაგისწორდებათ. თუ თქვენ ნაჭრის მაუსპადებიდან იყენებთ ყველაზე მკვრივ მაუსპადს, მაშინ, ანუ უფრო სრიალა მაუსპადს, მაშინ ამაზე მიჩვევა არ გაგიჭირდებათ. ყველაზე დიდი პლუსი ამ მაუსპადის ჩემთვის არის ის, რომ უფრო სტაბილური ვარ ამ მაუსპადზე, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად მიწევს სენსის შეცვლა თამაში და ძირითადად ყოველთვის და ყველა თამაში ერთი სენსით ვთამაშობ და ძალიან მიეჩვია ხელი ამ ზედაპირს, ასე ვთქვათ, ამ ზომებს და საერთო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ, ანუ აი ყველაფრით კმაყოფილი ვარ, ძალიან მაგრად შევეჩვიე და ძალიან მაგრად ასწორებს ის, რომ ყოველ დღე ერთნაირად სტაბილური ხარ ამ მაუსპადზე. ერთადერთი დიდი მინუსი რაც აქვს არის ის, რომ ყოველთვის უნდა გამოიყენო ეს. Ну, ახლა მე ეს დიდად პრობლემას არ მიქნის, მაგრამ შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანს უფრო პრობლემას უქმნიდეს. და რამოდენიმე კვირის გამოყენების შემდეგ მართლა მივხვდი ამის დანიშნულებას, რამდენად კარგი არის. მოკლედ, ჩვენ სპონსორს Skype-ს ძალიან დიდი მადლობა ამ მაუსპადის გამოგზავნისთვის, ძალიან მაგრად შევეჩვიე, ძალიან მაგარი რაღაცა არის, მე მსიამოვნებს ამ მაუსპადის გამოყენება. რა თქმა უნდა, ამ სლივის გამოყენება დიდად არ ქსიამოვნებს, მაგრამ ნუ ირიზ ვარ ირიზ. საერთოდ ჯამში ძალიან მაგარი რაღაცა არის, ოკეი? ფრაიმე კითხვა გაგიშვათ, რა თქმა უნდა კომენტარებში გამოუშვით, შეძლებს დაგვარად დაგახმარებით. რაც შეეხება საიტის ლინკს, რა თქმა უნდა იქნება ვიდეოს აღწერაში, გადადით, ნახეთ, მოიძიეთ, გარკვიეთ რა გჭირდებათ და რა გჭირდებათ და იმის მიხედვით იმოქმედეთ, რა თქმა უნდა. მე ვიძახი, რომ ეს კაი ხანი დარჩება ჩემს მაგიდაზე, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მივეჩვიე, მაგარი რაღაცა. სამწუხაროდ ცოტა უფრო მაგრად ცვითავს ჩემი მაუსის სკეიტებს, მაგრამ that's the price you have to pay. თქვენთან იყო თემურ გვარაძე, იმედია ისიამოვნოთ ვიდეოთი, აბა ჰე, აბა ჰო, მომავალში ხოდრამდე და ბეჩავებს და ბეჩავა ჩემ მანტი ბეჩავებო, არ დაგავიცათ. კარგად.